ტრაფაქტან დაკავშირებით მოგზანდით დღეს აქ. კი, ახ, როგორც ყველასთვის, ჩემთვისაც გახდა ინფორმაცია ესეთ ხელმისაწვდომი და გასაგები, რომ კვარტი შეიძლება გაიტანონ ზუგდიდიდან. რასაც არც ერთი ზუგდიდელი ალბათ არ დაეთანხმება. ზუგდიდი იმდენად შეეჩვია ამ ფაქტს, იმდენად ორგანულია ეს მისთვის და იმდენად ფაქტი, რომ ფაქტია, რომ ეს ურთულესია ეს მომენტი ზუგდიდის ისტორიისთვის. და ვფიქრობ, ადამიანებს ნაკლები ძალისხმევა სჭირდებათ ასეთი ამბების გადაწყვეტის დროს. იმიტომ რომ სადაც უნდა იყოს, იქ არის კვარტი და ადამიანებს ნუ შევეხებით ალბათ. მადლობა. ინფორმაცია საიდან შეიტყვეთ, რომ იყო ასეთი შეკრება ვისი ორგანიზებით, ანუ თუ მოქალაქეების, თუ როგორ მოხდა? ჩემი კოლეგებისგან გავიგე და ერთად მოვედით. სოციალური ქსელის მეშვეობით, Facebook-ის მეშვეობით გავიგე, რომ ანუ სინოდის, ნუ საპატრიარქოს რაღაც კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ზუგდიდში დაბრძანებული ღვთისმშობლის სამოსელი უნდა გადაბრძანდეს ხობში. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვცემთ ხობის ჩვენი მეზობელი მუნიციპალიტეტის სამრევლოს, მაგრამ ჩვენ ეს კვარტი სამოსელი ღვთისმშობლის უნდა დარჩეს ზუგდიდში, სანამ არ იქნება სპეციალური მისი დასაბრძანებელი აშენებული, როგორც ვიცი, ერთად დაბრძანდეს ღვთისმშობლის შენებარე ტაძარში, როცა დასრულდება. დღეს, როგორც ვიცი, მეუფე ვახტანგი ჩამოდის ზუგდიდში და შეხვდება ზუგდიდის სამრევლოს. შეიკრიბება უკვე ხალხი, მაგრამ მე კონკრეტულად რა ლოდინი რო არ მოუწევს მოსახლეობას და სამრევლოს, მოუწოდებ, რომ მოვიდეს უფრო გვიან, 8 საათიდან მისხებთ ჩვენ შეკრებას. ჩვენი ხმა, ჩვენი აზრი უნდა მივაწვდნენ საპატრიარქოს, თუ თვითონაც იციან, მაგრამ ჩვენ მაინც ჩვენი აზრი უნდა დავაფიქროთ, თუ რა როლი აქვს ძალიან საქართველოს მართლმადიდებელი სამყაროში, მაგრამ განსაკუთრებით ზუგდიდისთვის და მოუწოდებ ყველა ზუგდიდს, ვისაც გული შესტივა, რომ მოვიდეს და საკუთარი აზრი დააფიქროს. ჩვენ არაფრით არ დავთვლით მაგას. გამორიცხულია, ეს საქართველოს სიწმინდეა და განსაკუთრებით სამეგრელოს სიწმინდეა. ეს ზუგდიდში ბრძანდება. თვითონ ისურვა კვარტმარო ზუგდიდში ყოფილიყო და ზუგდიდში უნდა დარჩეს სამუდამოდ. თუ არა, ამას კარგი არ აყვება. და რა ინფორმაცია გაქვთ, რა საფრთხე ემუქრება ამჟამად? ეს უნდა ხობიდან მე უნდა წაიღონ და ეყობა თბილისში გადააბრძანო. თბილისიდან მე საწავა ის და სადაა იკარგება? მერთმა უწოს. დიდი მადლობა. ხალხიც ამას მოიტყვის, რომ იყოს ზუგდიდში, სა ჩვენი თქმა. და ინფორმაცია საიდან მიიღეთ, რომ საფრთხეშია კვარტი შეიძლება გადაიტანონ? ინტერნეტიდან. აქია. გავრცელდა და აი ამ გავრცელების საფუძველზე აგერ მარ ყველანი. თქვენ რა მიზნით მოხვედით დღეს, რა ინფორმაციას ვცლობთ? საქართველოს სიწმინდეა და მე დავიწყო და ადამიანები ქართველების გვერდით უგევარ. შენაჩუნდა შემხალაკში დაანდებოდეს. თქვენ რა ინფორმაციას ვცლობთ კონკრეტულად, რა სახის საფრთხე არსებობს ამ ეტაპზე? Ну, а ведь ალბათ იმის სამწრო არ დარჩეს ეგ რა ჩემი ადგილზე ხარ უნდა ვიცი. Ანუ ის რომ გაიტანონ შესაძლოა იგივე. გაიტანონ, რა თქმა უნდა და აი ამიტომაც ვეგუწეთ რომ ნუ არ მოხდეს ეს კომპრომისებს უნდა წავდეს ორივე მხარე, რომ როგორც შეჭირო ისე. უმკინეობოდ რომ მოყვეთ ეს საკითხი. მადლობა.